Чвени шоу! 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 საღამოში დობისა ძვირფასო მეგობრებო მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. დღეს 18 მაისია, ზუსტად 3 დღის წინათ 15 მაისს გახლდათ ყველასათვის საყვარელი პიროვნების. გამოჩენილი ქართველი მსახიობის ბატონი გივი ბერიკაშვილის დაბადების დღე. ჩვენი შოუს მაყურებელს კარგად მოეხსენება, რომ ჩვენს გადაცემებში ამ დღეს ტრადიციულად ყოველ წელს აღვნიშნავთ ხოლმე. ამიტომ დღევანდელ გადაცემასაც სწორედ ბატონი გივი ბერიკაშვილის გახსენებით დავიწყებთ და ნება მიბოძეთ სტუდიაში მოვიწვიო ჩვენი შოუს სახიობები ნინა კაგელაშვილი და მერაბ გეგეჭკორი. ჩემო ნინაკა, ჩემო მერაბ, დღევანდელი დღე ჩვენთვის განსაკუთრებული და გამორჩეულია, იმიტომ რომ მართლა სულეთ უნიკალურ ადამიანს უკავშირდება ბატონ გივი ბერიკაშვილს. ნამდვილად. მე უდიდესი ბედნიერება მხვდა წილად, ყოფილიყავი ცოცხალი მომსწრე და მონაწილე იმ უნიკალური პროექტისა, რასაც მღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს მსახიობები ერქვა, რომლის უცვლელი ავტორი და რეჟისორიც გახლდათ ბატონი ჯემალ ბაღაშვილი. ჩემი აზრით, ამ პროექტის საოცარი წარმატება განაპირობა წამყვანების საოცრად ზუსტად შერჩევა. კი, უთუოდ, მართლაც ასე იყო. პირველ რიგში წარმოიდგინეთ, ორი ბუმბერაზი მსახიობი. ბატონი გივი ბერიკაშვილი და ბატონი კახი კავსაძე. აი, გამორჩეულად საყვარელი და პოპულარული მაყურებლისათვის. საოცარი იუმორის გრძნობით დაჯილდოვებული და რაც თავარია, ორი განუყრელი მეგობარი. ერთის მხრივ, ესე იგი, ბობოქარი, ცეცხლოვანი ტემპერამენტის მქონე ესეთი მეამბოხე ბატონი კახი კავსაძე და მეორეს მხრივ კახურ სიდინჯესთან და სიბრძნესთან შეზავებული ლაღი, თბილი, კეთილი და მაკვარანცხული იუმორით სავსე ბატონი გივი ბერიკაშვილი. რას მიყურე? იხდება. სხვათა შორის შეიძლება გიხდება. არ. როგორ არ? არა, მე უფრო მიხდება. შენ გინდა თქვა, რომ ეს თეატრის მოგინგით შემზე უფრო გიხდება? დიახ. ეგ ვინ გითხრა? გული მეუბნება. გული შენ რას გეუბნება, მე არ ვიცი. და არც მინდა ვიცოდე. თავარია, წყაროზე ხალხი რას იტყვის? აბატონო წყარო, ა ხალხი, კითხოთ. ქალბატონებო და ბატონებო, ეხლა გივი ბერიკაშვილი თქვენს წინაშე გაივლის და გამოივლის. მერე მე გავივლი და გამოვივლი. და ვინც მეც ტაშ დაიმსახურებს, თეთრის სმოკინგიც მას უხდება და გამარჯვებულიც ის იქნება. თამაში გასაგებია. მიდი. გაიარე. ხლასენ გაიარე. არა ვთამაშო. რას ქვია არა თამაშო? მინი გაიარე. რა უნდა გავიარო, ყველაფერი ფალსიფიცირებულია, ხმები გაყალბებული. არ გაყალბებული, დაინგრა დარბაზი. გაიარე, გაიარე. მიდი, მიდი. ხო, კარგი ბატონო, კარგი. თეთრის მოგინგი შენ გიხდება და გამარჯვებული შენ ახარ. ჰა, დაკმაყოფილდი? დიახ. გამარჯვებული გივი ბერიკაშვილი. არა და ხო ვიცი რომ მე უფრო მიხდება. ეგონოს, ეგონოს. ეგონოს.
კიდევ ერთი უმთავრესი რამ უნდა აღინიშნოს, რომ ამ უნიკალურმა დუეტმა ძალიან დიდი როლი შეასრულა იმაში, რომ რუსთაველისა და მარჯანიშვილის თეატრის ნამდვილი ვარსკვლავები ერთ გუნდად გაერთიანდნენ და 10 წლის მანძილზე სხვა სიხარულს და სიამოვნებას ანიჭებდნენ თავის ერთგულ მაყურებელს. ეხლა წარმოიდგინეთ, ჩემო კარგებო, რა შემადგენლობაზეა საუბარი. რუსთაველის თეატრზეა საუბარი. ბატონი კახი კავსაძე, რამაზ ჩხიკვაძე, გოგი გეგეჭკორი, გურამ საღარაძე, ჯემალ ღაღანიძე, მარინა ჯანაშია, ნატო არჩვაძე. ნატო არჩვაძე. ჩემო ბატონო და ირაკლი კავსაძე ჩვენი. და სხვები და სხვები ახალგაზრდები, კი ბატონო. ეხა მარჯანიშვილიდან რამდენი ხო? ეხა მარჯანიშვილის თეატრიდან ბატონი გივი ბერიკაშვილი, სოფიკო ჭიაურელი, კოტე მახარაძე, ოთარ მეღვინეთ უხუცესი, გურანდა გაბუნია, თენგიზ არჩვაძე, ლეო ანთაძე, ირაკლი უჩალიშვილი, გია ბურჯანაძე. და ზურა ბერიკაშვილი. ხოები კიდე უკვე. და ხოები რა თქმა უნდა. არ დაგავზო ჩემო კარგებო, ქალბატონი ნინა კაკელაშვილი და ბატონი გურამ. აა, ეს გამომჩა, ბოდიში. და არა მარტო ეს ბერიკაშვილი. ახლა კინომსახიობთა თეატრიდან ავიღოთ. ნინელი ჭანკვეტაძე, რუსუდან ბოლქვაძე, გოგა პიპინაშვილი, ზაზა მიქაშავიძე, გია როინიშვილი, გია აბესალაშვილი და ხოები. კი, რა თქმა უნდა. დიდი გუნდი. ნამდვილად. თან ბატონი გივისა და ბატონი კახის პიროვნული თვისებებიდან და მათი ცხოვრების წესიდან გამომდინარე ისეთი მეგობრული ატმოსფერო შეიქმნა ამ უჩვეულო საინტერესო პროექტში, რომ 10 წლის მანძილზე ერთი მცირე კონფლიქტის კი არ მოხდარა. და ჩემო გია, ეს დასამალი არ არის და თეატრალურმა საზოგადოებამ მშვენივრად იცის, რომ სამწუხაროდ ბევრი წლების წინ ისეთი დაპირისპირება იყო ამ ორ წამყვან ქართულ თეატრს შორის, რომ ისინი ერთმანეთის სპექტაკლებზეც კი არ დადიოდნენ. და აქ, აი ამ კონცერტებზე, კულისებში, აი ჩვენ ამის მომსწრეები ვართ და გვინახავს როგორ ერთმანეთის გულშემატკივრობა, როგორი გამხნევება და აი ჩემთვის იყო თვალნათლივი მაგალითი იმისა, თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, საით მიყავს ადამიანთა ენერგია, ნიჭიერება, შემართება ერთიანობისკენ თუ დაპირისპირებისკენ. აბსოლუტურად გეთანხმები ნინა, და ალბათ უმთავრესი სწორედ ეს არის, თორემ ადამიანთა მცირე ჯგუფისთვის კი არა, ზოგიერთ თელი ერისთვისაც კი აურევიათ გზაკვალი და ამის მაგალითები უამრავია. გნებავთ ბოლშევიკური რუსეთი, გნებავთ ნაცისტური გერმანია თუ ხუნვეიბინების ჩინეთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავსია ისტორიამ გავსი მაგალითები. ფათაშორის ბატონო გია, მე მინდა შევახსენო მაყურებელსო, ჩვენ ამას ჩვენებურად გამოვეხმაურეთ. და ბატონი გივი ბერიკაშვილის უდიდესი მეგობარი, ცნობილი მწერალი ოტია იოსელიანის სიტყვებით ასე ვთქვით. აა, შეგაცო. შენ ჩემიანი რო ხარ? რატო გიდა დამაჯერო რომ მამული ენა სარწმუნოებას უმამულობა უენობა და ურჯულობა ჯობიაო? გამაგებინე თუ კაცი, მაგრამ ვერაფერს გამაგებინე შენ. გამაგებინე თავი თუ კაცი. ეს იყო. ეხლა გამახსენდა კიდე ერთი რამ. უნდა ვთქვა ჩემო გიორგი, რომ ჩვენთვის გივი ბერიკაშვილი იყო უდიდესი სიტყვა, მასშტაბებელი, როგორ გვიამბორებოდა, როგორ გვაფრთხილებდა, როგორ გვასწავლიდა ყველაფერს. არა მარტო ერთ ბერაფს, არამედ ყველა იმ ახალგაზრდებს სახიობს და ამაზე გამახსენდა ჩვენი გურამ ჯაშის ერთი მონოლოგი. ზუსტად ამ თემას ეხებოდა. გახსოვთ თქვენ ეს მონოლოგი? კი, როგორ არა, იმორნა 2013. გაუშვათ. კი ბატონო, კი ბატონო, გაუშვათ. დღევანდელი საღამოს დასაწყისში ჩვენი კონცერტის წამყვანებმა რამოდენიმე ქართველი, სამაგალითო ქართველი სპორტსმენი ჩამოთვალეს. მე ამან ერთი ისტორია გამახსენა. ერთხელ სუფრაზე ბატონ გივის თხოვეთ ახალგაზრდებმა გვითამადეო. დაგვთანხმდა და ზღაპრული დროც გაგვატარებინა. აი მაშინ მივხვდი რას ნიშნავს ქართული სადღეგრძელო და რისთვისაა ის მოგონილი. ბატონმა გივიმ ქართული თეატრისა და ქართული სპორტის სადღეგრძელო ერთად შესვა და ასეთი რამ ბრძანა. ჩვენ სხვებზე მეტად ჩანვართ. ამიტომ მსახიობებსაც და სპორტსმენებსაც უფრო მეტი მოგვეთხოვება ვიდრე სცენაზე თამაში ან მინდორში ბურთის გორევაო. აბა ხალხს უნდა პიროვნულადაც კარგები ვიყოთ, რომ მამამ შვილს თამამად უთხრას, აი შვილო, ესეთი კაცი უნდა გამოხვიდეო. დიდ არტისტებზე მე თქვენთან ბევრჯერ მისაუბრია. დღეს მინდა დიდი სპორტსმენების ცხოვრებიდან გავიხსენო რამოდენიმე ფაქტიო და თავის უახლოესი მეგობრის, ორგზის ოლიმპიური, ხუთგზის მსოფლიო და ევროპის მრავალგზის ჩემპიონით ლევან თედიაშვილი დაიწყო. თეირანში ჰეირანში გამართულ ერთ-ერთ მსოფლიო ჩემპიონატს ირანის მაშინდელი შაჰი მოჰამედ რეზა ფეხლევი ესწრებოდა.
ჭიდაობის დიდი თაყვანისმცემელი. ლევანი ბრწყინვალე ჭიდაობდა და მსოფლიო ჩემპიონიც გახდა. ესე იგი შახს იმდენად მოსწონებია მისი ჭიდაობა, ლევანი თავისთან მოუხმია და უთქვამს: „გაოცებული ვარ შენი ჭიდაობით, ნამდვილი ფალავანი ყოფილხარ, მთხოვერაც გინდაო.“ ეს ის დროა ლევანს, რომ არაფერი გააჩნია და ნაქირავებ ვინაში ცხოვროს, მაგრამ იცით რა თქვა. თავისი მეგობრის, ცნობილი ირანელი მოჭიდავის გვარი დაუსახელა, რომელიც უბედური შემთხვევის გამო საპატიმროში სასჯელს იხდიდა და უთხრა: „თუ არ მიწყენთ, ერთ თხოვნას გაგიბედავთ. აი ამ კაც, აი ამ მოჭიდავეს, ცოლშვილი უპატრონო დარჩა და თუ შესაძლებელია ეგებ ინებოთ და შეიწყალოთო. აქ შაჰი მეორედ გავოცდა. ეს რა კაცი ყოფილაო? გამოითხოვა იმ კაცის საქმე, შეიწყალა და ოჯახს მარჩენალი დაუბრუნა.“ ახლა დავით კიფიანი გაიხსენა. ინგლისში მისი წარმატებული გამოსვლის შემდეგ ერთი იქაური ენამწარე ჟურნალისტი პრესკონფერენციაზე ცინიკურად შეეკითხა: „ხელფასი რამდენი გაქვსო?“ კარგად იცოდა საბჭოთა კავშირში, რამდენსაც იღებდნენ დიდი სპორტსმენებიც კი. და თომ შვენერი ინგლისურით აუხსნა: „ეს მთელ მსოფლიოში კონფიდენციალური ინფორმაციაო.“ მაშინ კორესპონდენტმა 100 ფუნტიანი ამოიღო და გაუწოდა, რითაც მიანიშნა: „კარგად ვიცი, რომ კაპიკებს გიხდიანო.“ და თომ 100 ფუნტიანი დინჯად გამოართვა, ამოიღო კალამი, ავტოგრაფი წაუწერა და თავად ორი ჟესტით უკან დაუბრუნა: „აი ამას, ჩემო მეგობრებო, ღირსება ქვია. ღირსების გარეშე არც არტისტი ვარღა, არც პოლიტიკოსი და არც მსახიობი, არც სპორტსმენიო.“ ახლა მინდა გადავიდე თემაზე, რომელიც ჩვენთვის უაღრესად ძვირფასი, სათუთი და თანაც ძალზე მტკივნეულია. 4 თვეზე მეტია, რაც ჩვენი უსაყვარლესი მეგობარი. გამორჩეული კაცი თავისი კეთილშობილებით, ნიჭიერებით, შინაგანი სისუფთავითა და წესიერებით. ბატონი გივი ბერიკაშვილის ვაჟი, ჩვენი ზურა ბერიკაშვილი, ძიმე მდგომარეობაში იმყოფება საავადმყოფოში. ნება მიბოძე თქვენთან ერთად მთელი სულითა და გულით ვუსურვო ჩვენ საყვარელ ზურას გამოჯანმრთელება. მალე დაბრუნებოდეს საკუთარ ოჯახს, დიდ სამეგობროსა და თავის უსაყვარლეს მაყურებელს. მე ხო უცებ აღვიდგინე, რომ ყოველ წელს ხო ბატონ გივის დღეს აუცილებლად აღვნიშნავთ ხოლმე და ყოველთვის არის ზურიკო ჩვენს გვერდით. და წელს არის პირველი დღე და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს ჩვენთან ერთად იქნება და ძალიან ოპტიმისტურად მინდა შევხედო ამას, იმიტომ რომ ის არის საოცარი მეგობარი, ჯერ ერთი ძალიან ნიჭიერი ადამიანია და საოცარად თბილი. არ შეიძლება მამამისის და დედამისის შვილი სხვანაირი იყოს, მაგრამ იცით რა არის, აი ზურიკოს კიდევ რაღაც სხვა, ალბათ ისეთი, ხო, აი რაღაც სხვა აქვს ისეთი საოცარი, რომელიც არის აი განუმეორებელი და რომ მინდა ხოლმე აი ზურიკოს რომ ვახსენებ, მინდა რომ სერიოზულად წარმოვიდგინო მისი სახე და არასდროს არ სულ მომღიმარია და სულ გეფერება, აი სახ რო შემოგხედავს უკვე გეფერება და ერთი სული მაქვს, როდის ჩავეხუტებით და როდის იქნება ჩვენს გვერდით. სხვანაირად ვერც წარმომიდგენია და ეს მართლაც აი უფლისწყალობით ასე იქნება. გეომერავ ზანეური სიტყვა. რაო წი ჩემო გიორგი, აი ამდენი წლებია ხა ჩვენ ერთად მოვდივართ. მე ვარ უბედნიერესი კაცი, რომ ეს ზურიკოს ვიცნო. ეს არის კეთილშობილი კაცი. მარტო მსახიობი კი არა და მარტო კაი მამის და დედის შვილი კი არა. თვითონ არის კეთილშობილების განსახიერება. ერთი ამბავი მახსენდება. ჩვენ ზურიკოს ლოცავ და მე წამოვდექი და ვეუბნები: „ჩემო ზურა, მეოთხალი, ჩემო ბედნიერო კაცო, ერთი რამე მინდა გთხოვებდი. გამიზიარე მამაშენის და დედაშენის სიხარული. ისეთი ცნობილი დედმამა ყავს მეთქი, ისეთი ბედნიერი ხარ. გამიზიარე მეთქი რა. მეტი რა ვქნა მე რა. გიზიარებს მაო, ფილარმონიაში მამაჩემის სიყვარულს გიზიარებ და თეატრალურ ინსტიტუტში დედაჩემის ქალბატონი ლეილას სიყვარულს. მართლაც ასე იყო ჩემო ძმაო. და ღმერთმა სიკეთე და მშვიდობა მისცეს ჩვენ ზურიკოს.“ ნამდვილად. ბატონი ზურა ბერიკაშვილი. საღამომშვიდობისა გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ვისურვებთ ყველაფერს კარგს, იკეთეს, ბედნიერებას. დიდი მადლობა მინდა უთხრა გურამს, იუმორინას დიდ ოჯახს, ბატონ ჯემალ და გია ბაღაშვილებს გივის ასეთი თბილი გახსენებისათვის. მადლობა.
ივის ეს საახალწლო კონცერტები გამორჩეულად უყარდა. აი პატარა ბავშვი თუხარო და როცა მას ახალი წლის სასურველ მეკვლეთ ასახელებდნენ ხოლმე. ეს მისთვის ძალიან დიდი პატივი იყო. არანაკლებ უყარდა, როდესაც აი ამ სცენაზე საახალწლო კონცერტების დროს საახალწლო დალოცვა მისი პრეროგატივა იყო და ამით ძალიან ამაყობდა ის. რავი, მე შევეცდები დღეს ეს დალოცვა ბერიკაშვილური არ დავარღვიო, მაგრამ მანამდე მე მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენი სახით ყველა მაყურებელს, ვინც დიდი სითბო და სიყვარული აჩუქა გივის. ის თავის მაყურებელს ის თავის უსაყვარლეს მაყურებელს თავისივე ლექსით, რომელსაც სამადლობელი დაარქვა, ასე მიმართავდა: თქვენი დამსახურება თუ გივი კარგი კაცია, წავალ და იქაც მიშველის თქვენი რეკომენდაცია. მადლობა ყველა თქვენთაგანს, ვინც მიძმო, ვინც დამაფასა, დაგფასებოდეთ სუ ყველას ეს სითბო 10000. დარწმუნებული ვარ, რომ გივი მზეციური საქართველოდანაც ლოცავს თავის უსაყვარლეს ხალხს და თავის ქვეყანას. და მეც რა ვიცი, გივის ერთ-ერთი უსაყვარლესი ლექსით გოგლა ლეონიძის საახალწლოთი მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს. ჩემო სამშობლო, შენი მეკოლე ვარ, შემოვდგი ფეხი ვარ მომლოცველი, თვითეულ მოძმის გადამკოცნები. ხალხო ქართველო, შენ გაიხარე, ბედნიერების ვარ მომლოცველი. ხალხო გიმრავლოს კერის აკუნები, ხალხო აივსე მიწის ბარაქით, სულ მჩქეფარებდნენ დაუშრობელად შენი რიონი, მტკვარი, არაგვი. სამშობლო, შენი კერის მეკვლე ვარ, შენი ლამაზი მიწის მკოცნელი. მადლობ და მიყვარხარ ყველანი. აგრძელებ ჩვენ შოუს. ჩვენ წინაშია გუნდი ძლევარი. This little light of mine, I'm gonna let it shine. Whoa, this little light of mine, I'm gonna let it shine. This little light of mine, I'm gonna let it shine. Let it shine, let it shine, let it shine. One little, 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 Oh, glory, if never I needed the Lord before, I must surely need it now. Oh, surely need it now. You must surely need it now. Oh, glory, if never I needed the Lord before, I must surely need it now. We need Him every day and every hour.
ფასო მეგობრებო, ნება მიბოდეთ წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, ანსამ ძლევარის ხელმძღვანელი კახაონაშვილი, შესანიშნავი მუსიკოსი და ცნობილი ლოტბარი, ანსამბლის ლოტბარი არჩილ როინიშვილი, ძლევარის პირველი თაობის წარმომადგენელი ირაკლი იაკაშვილი და რაც შეეხება კოტე მჟავიას, ის რამდენიმე პოზიციით არის წარმოდგენილი, ერთი როგორც უახლოესი მეგობარი, შემდგომ არაერთი კონცერტის წამყვანი და რაც თავარია ანსამბლ ძლევარის მოსწავლეების, ბავშვების, მშობლების წარმომადგენელი, ასე რომ შემოგოდე, მოგესალმები შენ ამჯერად ამამბლოებს. ჩემო მეგობრებო, პირველ რიგში მინდა სული და გოლით ყველა ძლევარელს მოგილოცოთ აი ეს მნიშვნელოვანი თარიღი, რომელიც უკავშირდება ფილარმონიის წინ ბატონი არიელ ონაშვილისა და გუნდი ძლევარის ვარსკვლავის გახსნა. ვარსკვლავი გაიხსნა ფასო მეგობრებო, ჩვენ დავაანონსეთ სავიდროზე და შედგა ეს შესანიშნავი აბავი. სამწუხაროდ მე არ ვიყავი ქალაქში და ობიექტური მიზეზების გამო ვერ დავესწარი, მაგრამ აი უცხოეთში მომივიდა ხმა თქვენი ძალიან დიდი წარმატების და ეს არც მიკვირს, იმიტომ რომ სადაც არის ძლევარი, იქ არის დიდი წარმატება პირველ რიგში ქართული სიმღერის, ქართული შემოქმედების და აქვე ვიტყვი რომ ეს კონცერტი გამოირჩეოდა ისევე როგორც გასაკუთრებით უკანასკნელ წლებში გუნდი ძლევარის რეპერტუარი საოცარი შინაგანი მრავალფეროვნებით. აი ახლა მაყურებელმა მოისმინა კომპოზიცია, რომელიც აბსოლუტურად განსხვავდება იმ რეპერტუარისგან, რომელიც ძირითადია თქვენთვის, ანუ ხალხური სიმღერის ოსტატებები ძანდები თქვენ პირველ რიგში, მაგრამ ამის გარდა არის კიდევ არაერთი უცხოური ნაწარმოები, რომელსაც ასევე ძალიან საინტერესო დასრულებდა. მოდი გადავალთ პირდაპირ აი ვარსკვლავზე. ჩემო კახა, ბრძანებით ხარ, როგორ ჩაიარა ამ კონცერტმა? მადლობა, ჩემოგია მოწვევისთვის. დღემდე ემოციაში ვარ, როგორც ხელმძღვანელები, ასევე თითოეული მათგანი ბავშვების, შობლების, მაყურებლების, რა თქმა უნდა, ზუსტად მაყურებლებისგან იყო ის სითბო და ის ემოცია, რომელიც დღემდე მოყვება. საკმაოდ დიდი კონცერტი გამოგვივიდა, მრავალფეროვნებით სავსე, ეხლა რაც მოისმინე თქვენ, აი სულ სხვა ამპლუაში წარსდგა გუნდი ძლევარი. ანუ იყო ტრადიციული ქართული რეპერტუარი, ანუ ხალხური განყოფილება იყო. თავიდან ბოლომდე იყო პირველი განყოფილება. პირველი განყოფილება იყო უცხოური, ქართული, როგორც ქართული კლასიკური, ისევე უცხოური სიმღერებით. სულ სხვა ამპლუაში თავისი მოძრაობებით, თავისი ქორეოგრაფიული დადგმებით. მეორე განყოფილება იყო უკვე თაობები. ის ოთხი თაობა, რომელიც ერთ-ერთი წარმომადგენელია ჩემი ირაკლი, აგე ჩვენი არჩილი. Да сюрпризად დავტოვეთ მშობლების გუნდი, რომელმაც მშობლების გუნდმა ნამდვილი ფური გააფინა და აბატონო, აგერ არის წარმოადგენელი ჩემი კონცერტზე. ჩვენი წარმოადგენელი მეგობარი. მეღირს ანსამბლ ძლევარში სიმღერა როგორც იქნა. აბა, ეს ბატონი წელია მე ხო არ როგორც იქნა ჩემმა შვილმა ამისრულა ეს ოცნება, რომ ვიმღერე ანსამბლ ძლევართან ერთად და დიდი პატივი იყო. კოტე, შენ ამავდროულად იყავი წამყვანი ამ კონცერტზე, მითხარი შენი საბესტილება, შენი თვალის დანახული ძლევარი იმ დღეს. კიდევ ერთხელ მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. გიორგი შარიძე მყავს ერთი ძმა მეგობარი, რომელიც დარბაზში ისდა და კარგად მოგეხსენებათ ეს ჯანო კახიძის მუსიკალური ცენტრის დარბაზი, ახლა სცენაზე როცა დგეხარ და წამყვანი ხარ ხო, დარბაზში თუ ახლოს ზის ადამიანი, ხედავ მის ემოციას და კი რა თქმა უნდა, ეს უშოლო მომდა. აი როგორ გითხრათ, პირველი ბეგერა როგორც კი გაჟღერდა სცენაზე და ცრემლემა რო დაუწყო დენა, 3 საათი არ გაჩერებულა მის თვალზე ცრემლემა, ეს იყო თლიან დარბაზში დაახლოებით ყველგან ესე ხდებოდა. მეტი ემოცია, რა ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობდი რომ იგივე არ დამმართოდა მე სცენას. არა მარტო იმიტომ რომ ჩემი შვილი მღეროდა იქ. არა მარტო იმიტომ რომ ჩემი მეგობრები არიან იქ. არა, ეს იყო საოცარი ზეიმი ქართული კულტურისა და არა მარტო ქართულ ზოგადად კულტურისა და ხელოვნების დიდი ზეიმი და დამერწმუნება ყველა იქ მყოფი ადამიანი და მაყურებელი რომ ეს იყო სრულიად განსხვავებული საღამო ყველა იმ საღამოსგან, რომელიც ვინახავს ხოლმე თავისი მაღალი პროფესიონალიზმით და საოცარი საშემსრულებლო პოსტატობით და დიდი მადლობა დაიხარე შემოგოდე. ქართულ რეპერტუარს სულ ცოტა ხანში შევთავაზეთ, მაგრამ მანამდე მინდა ვთხოვო შენს ბიჭებს, აი იმ შესანიშნავ კვარტეტს, რომელიც ანსამბლ ძლევარის ნაწილია, შეასრულოს ეგრეთ წოდებული ბარბერ შოპერების მიმართულებიდან და მოდი ვთხოვოთ ამ ბიჭებს, რომ ამოვიდნენ ახლა სცენაზე და ეს ერთი საკვარტეტო რეპერტუარი, რომელიც ვიცი, რომ განსაკუთრებული საბესტილება მოახდინა საიუბილეო კონცერტზე, აი სწორედ ეს შევასრულოთ ჩვენ შოუში. აბოთხოვოთ. ხო. 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1 2 1
it. Oh, they rainbow disappears. But that hand that never leaves you. That heart that's full of tears. These raindrops that I want to learn. Won't tell a lie. You don't have to be a baby to cry. When you leave my life, mark all the rainbows appears and you leave me. Broken heart that's full of tears. These ain't raindrops but in my eye. Why should I lie to you, baby? No, baby, you don't have to be a babe. A baby to cry. No, not to cry. A baby to cry. A baby to cry. A baby not to cry. Გუგურიც ხებოდა აი ეს ცხოვრება ამ მართლაც გამორჩეული გუნდისა სადაც თაობებია გაზრდილი და ეს ძალიან დიდი ისტორია უკვე და აი ამ ისტორიის დასაბამი როგორ იყო როგორ გაიხსენებდი? კი ბატონო, მოგახსენებთ. ესე იგი ეს იყო 90-იან წლები, მოგიხსენებათ. მაშინ პატარები ვიყავით ძალიან, ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა იყო გარშემო. უშუქობა, უწყობა, ეს ყველაფერი როგორც ყველამ გამოვიარეთ და როგორც იყო. ახლა მოახერხა ის რომ მაშინ შეკრიბა ეს პირველი ანსამბლი, პირველ თაობას ვეკუთვნი მოგიხსენებათ. და შესაბამისად ერთი იდეის სიმღერის სიყვარულით გაერთიანა ეს ადამიანი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იმ პირობებიდან გამომდინარე რა პირობებშიც გვიწევდა მაშინ მახსოვს ეს რეპეტიციები, როგორ იყო მისვლა, მოსვლა, შუქი არ იყო, ის არ იყო, მშობლები ძალიან ეკვიპირებულები დადიოდნენ ხოლმე მახსოვს ეგეწოდებული გრელკები, სანთლები, ყველაფერი, აი ადგილზე ჰქონდა ფაქტიურად ძალიან მაქსიმალური მობილიზაცია და სხვათა შორის ყველას დიდი ფენომენი ის რომ იმ დროისთვის ყველაზე ბევრი პრობლემა რაც იყო, აი გამოგლიჯა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კახამ ხელს ძალიან ჩემი თაობის წარმომადგენლები ძალიან ბევრი და აი ზუსტად იქ დაგვაყენა სადაც ყველაზე მთავარი ღირებულებები იყო ჩვენი ქვეყნა. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. რამდენი მოწყვიდა ქუჩას და რამდენი აი ჩააბა იმ ჯანსაღ პრაქტიკაში. ბრავო. ნამდვილად არაფერი ხო შემთხვევით არ ხდება ყველა. რა განგებგამ გიკარნახა მეოთხარე ამ 90-იან წლებში რომ ეს გაგეკეთებია რაც შენ გააკეთე მეთქი. რამაც იქო მართლა რაღაცა განგების ხელი. აი და აი მას შემოკუდე აქვს თავისი ძალიან დიდი დასაბამი და ის უკავშირდება რა თქმა უნდა ჩვენს მრავალსაუკუნოვან მუსიკალურ კულტურას, ხოლო რაც შეეხება კონკრეტულ პერსონალიას, ეს არის მართლაც დიდოსტატი ქართული ხალხური სიმღერის ბატონი ტარიელ ონაშვილი და ტარიელ და ახე ონაშვილების აი ეს მამაშვილის ფენომენი არის სწორედ ის რაც არის განმსაზღვრელი გუნდი მძლევარისა და სულად ბუნებრივად მინდა გადავიდე იმ კაცსთან, ვისაც ძალიან დიდი დამსახურება აქვს ამ ბოლო წლებში ასამძლეობათა მიმართებაში და რომელსაც აქვს იმის ბედნიერება, რომ ტარიელ ონაშვილის გვერდით იდგეს და ამ შემთხვევაში როგორც ლოტბარი უძღებოდეს ძლევარს. ასე რომ ჩემო არჩილ შენთან გადმოვალ სიტყვას. კი ბატონო, ტარიელ ონაშვილის ვინც იცნობს, ვისაც თუნდაც რამდენიმე წუთი თქონია შეხება, მიხვდება ალბათ რა რამდენადაც დიდი პიროვნება, იმდენად თავმდაბალია, ნუ აღარ ვლაპარაკობ მაგის პროფესიონალიზმზე. მასთან ერთად ყოფნა თითოეული წუთი, როგორც თქვი, ძალიან დიდი ბედნიერება, არა მარტო სცენაზე, არა მარტო საქართველოში, არამედ საზოგადოებრივაც კი, მხვდა ბედნიერება, რომ მასთან ერთად ყოფილიყავი მეც და ბიჭებიც და ისეთი კომფორტულია, თითქოს ტარიელი რო დგას, დგას ერთი დიდი იმედი, თავმდაბალი, პატარასთან პატარა, დიდთან დიდია, მეგობარია, ყველასი, ყველასი აბსოლუტურად პატარი დაწყებული, დიდი დამთავრებული და მართლა ბედნიერება ამ ადამიანის თან ერთად ყოფნა და მოვიკითხოთ აქედან ბატონი ტარიელი. ჯანმრთელობა უსურვებია. ჯანმრთელობა და ყველაფერი საუკეთესო უსურვებია. დიდია, ნამდვილად. ერთი ოჯახის ისტორია მინდა მოყვერა ჩვენთან დაკავშირებული, მძლევართან დაკავშირებული. მამას უნდოდა ფეხბურთი, სამი ბიჭი ყავდა და დედას უნდოდა სიმღერა. ნუ აქ მიდიოდა კამათი, რომ არა ფეხბურთი, არა სიმღერა. ნუ ერთი ბარტყი გადმომიგდა იმის არ იყო, საერთოდ ბავშვი მაინც შევიყვან სიმღერაზეო და ერთი ბავშვი მაინც ვაზიაროთ ამ სიმღერის სიყვარულს. მოიყვანა ჩემთან შვილი, мама აქტიურობდა ამ შემთხვევაში, мамას მოყავდა, დედის სამსახურიდან გამომდინარე დატვირთული იყო. ერთ რეპეტიციას დაესრო, მეორე რეპეტიციას დაესრო. ამ სიმღერის სიყვარულმა ისე გაიტაცა, რომ უკვე კი არა გვიანებდა, წასვლაც ავიწყდებოდა რეპეტიციიდან.
Period, რაღაც პერიოდის შემდეგ მეორე შვილი მოიყვანა, მეორე ბიჭი მოიყვანა. Амас моква месаме бич. Ну картული ხალხური სიმღერა სამხმიანი. ჩაიტრიენ ნენელა წელი. სამი ხმა გადაინაწილეს შვილებმა. პირველი, მეორე, მესამე, შესანიშნავი მომღერლები, შესანიშნავად მღეროდნენ. Амас დაემატა мами სიმხელა სიყვარული და იმხელა ინტერესი რეპეტიციების დროს, როცა შვილი სკოლიდან ვერ გამოდიოდა, мама მოდიოდა რეპეტიციაში. გულახტილად გეუბნები და ბოლოს ისე მოხდა რომ მთელი რეპერტუარი რაც კი იყო სიმღერების სუზე პირად იცოდა ხმებში. Да суфразе рождебодит, мере солисти иго титона ჩვენ მიყვებოდით ამ და ეს რეალურია, იცი ჩვენმა პატა ბოკუჩავა, ჩვენი მეგობარი და ბოლოს უკვე ხუმრობით суфразе ხუმრობდა დედასო ფეხბურთზე უნდადაო და მე არ მიჯერებდაო და მაინც მე გავიმარჯვეო სიმღერაზე მოვიყვანე და დავაფთიანე ბიჭებიო დღესაც კი მღერიან ის ბიჭები ასე რომ ამ სიმღერის სიყვარულმა და მაგრიტობა და როგორი სიმბოლური და რამდენი ასეთი შემოგონდა შენი სიამიდა ხო გაიცნო ბულგარეთის ამბავი დრო კახას ყველა სიკეთესთან ერთად არც თვითონ ირონიაში კარგი დღეს მიგონებს ჩეულებრივი ფურორის შემდეგ ჟურნალისტები შემოგვივარდნენ რა კახას ეკითხებიან რომ რამდენი ბავშვი ყავს და კახა მიფიქრა რომ ანსამბლზე მეკითხებიანო და არა და ჟურნალისტმა დაუსვა კითხვა რამდენი შვილი ყავს ოჯახი კახამ ჩეულებრივად უპასუხა 100 ბავშვი მყავსო და ისეთი სახე მიიღო ჟურნალისტმა რო კახა მიხვდა რომ რაღაცა ვერ თქვი კარგად ეთყობა ცოტა ვთქვი ეცოტავა ხო ეცოტავა არა 100 მყავს ახლა მაგრამ სექტემბერში 130 140 მეყოლე მერთმა ამრავულოს ძლევარის რიგები ახლა მინდა გთხოვო შენს ბიჭებს რომ შეავსონ ჩვენი შოუს სცენა და ის შესანიშნავი მრავალჯამიერი რომელიც ეკუთვნის გამოჩენილ ქართველ კომპოზიტორს ბატონ სოსო კეჭაღმაძეს და რომელსაც წინვალეთ ასრულებს გუნდი ძლევარი აქვე დავაგუგუნოთ ჩვენი შოუს სცენაზე მადლობა ჩვენ სტუმრებს. დიდი მადლობა გუნდს ძლევარს, მის შესანიშნავ ხელმძღვანელებს. წარმატებები უსურვოთ მათ. დიდბაზო მეგობრებო, 18 მაისი ჩვენთვის ქართველებისთვის გამორჩეული დღეა. ვინაიდან სწორედ 2001 წლის 18 მაისს კულტურის სფეროში მსოფლიოს ყველაზე ავტორიტეტულმა ინსტიტუციამ, გაერთიანებული ერების განათლების, მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციამ, იუნესკომ ქართული მრავალხმიანობა აღიარა კაცობრიობის ზეპირსიტყვიერი და არამატერიალური კულტურის შედევრად. იუნესკომ აღიარა ის, რაც ჩვენი ერის კულტურული იდენტობის ქვაკუთხედია, რაც თვითმყოფადია და სხვებისგან გამოგვარჩევს. რამაც საუკუნეებს გაუძლო, მემკვიდრეობით თაობიდან თაობაზე გადაინაცვლა და ამგზით მოაღწია დღემდე. ანუ ის, რაც ჩვენია, ეროვნული,
რაც ქართველი კაცის სულიერ სამყაროს წარმოაჩენს საუკეთესო ნიშნი და იმავდროულად წარუვალი მხატვრული ღირებულებით გამოირჩევა და იუნესკოს აღიარებით ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობის გახლავთ. აი ეს არის სწორედ ტრადიციის ძალა. როდესაც საუკუნეების ტევრ გამოვლილი ქართული სიმღერა ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორის მილი კრეინგტონის შეფასებით გაუხუნარი ფერებით ელვარებს და ძალუმად ხმიანობს ქართველი ერის სადიდებლად. აი ხიდის თავს შევკარათა პირობა, ჩვენ გავხდეთ ვიძალი ზამანია, ჩავხდეთ მუხრანა ბატონსა, თავს დავანგრიოთ ფანია.
დღეს ამით გემშვიდობებით ვირფასო მეგობრებო და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.